გამარჯობა, მე ვარ ნიკა, გვემყოფებით ვებგვერდზე Guitar Player G და დღეს მინდა გასწავლოთ სიმღერა თბილისო. დედავსა და ის კიდეცა უციროდ ლურჯი ხალასი სწორედ ისეთი როგორ შენია დაიარები წარსული ნანგრევი ნავი ხალასი ჯალარასავით შემოგჩენია დავარდების მხარეო შენ სიცოცხლეც არ მინდა სადა ის ვაგანახალი ვარაღი სადა ის ჭამარა ჩვენ დღეს ვსწავლობთ სიმღერა თბილისოს. მე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს სიმღერა ალბათ კი არა არის ზოგადად მე-20 საუკუნის მეორე ნახევრის ერთ-ერთი ყველაზე დიდი ჰიტი, რაც კი საქართველოში შექმნილა და დაწერილა. ავტორი ყველა მოგეხსენებათ არის ლევას ლაღიძე. რაც შეეხება უშუალოდ ამ სიმღერის შესრულებას, ასე ვთქვათ, ორიგინალი ვერსიის, ეს უკვე საკმაოდ სრული და რთული დავალება არის და ამ შემთხვევაში მე მგონი ჩვენ ვართ უკვე იმ ეტაპზე, რომ ეს სიმღერა დავძლიოთ, ანუ ტექნიკურად შევასრულოთ უკვე და ახლა შევუდგეთ უშუალოდ აკორდულ თანამიმდევრობას. თავიდან გვაქვს აქ ინტრო. სიმღერა იწყება სოლ მინორიდან ჟემი. აქ მარჯვენა ხელის მოძრაობაც ძალიან ისეთი დამახასიათებელი არის. მიქცეთ ყურადღება. როდესაც მე ამ მოკვრას ვაკეთებ უკვე მაღალი სიმების, ანუ მაღალად ჟღერი სიმების, შემდეგ ერთ სიმს ვკრავ უკვე მესამე სიმს. ეს მოძრაობა მაქვს. აქ წერით ორ სიმს ეს მოძრაობა არის ის, რაც მთელს სიმღერას ფაქტიურად განსდევს. მარჯვენა ხელს გულისხმობ ამ შემთხვევაში. ეხლა ვნახოთ აქეთ რა ხდება. აქ არის ჟემი, როგორც გითხარით. აქ შეგიძლიათ იხმაროთ ჩვეულებრივი ჟემი და ამ შემთხვევაში ეს მაინც არის მის. ან შეგიძლიათ ეს ნიკი აუშვათ. ახლა ეს უკვე სექტია, მაგრამ ამას კონკრეტულ შემთხვევაში თლიანად არ ავიღებთ აკორდს, არავითარი გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. ესე იგი, აქ არის ჟემი, როგორც გითხარით, მეორე აკორდი არის. ეს არის რე დიეზი, დე დიეზი და თან არის სეპტი, შვიდიანი, დე დიეზ შვიდი. ანუ გვაქვს ესეთი რამ. შემდეგ ისევ ჟემი და აქ უკვე გვაქვს ასეთი მოძრაობა. ხა რა ხდება აქ? აქ ბანში გვაქვს დე, ეს მთლიანად აკორდი არის D სხვა პოზიციაში და შემდეგ უკვე
აქ მოდის მოძრაობა. ესეთი ტიპის მოძრაობა არის, თუ მარტო ერთ სიმს განვიხილავთ. აქ ესე იგი აკორდს საიდან ვიღებთ, ამასაც გეტყვით. ეს არის მესამე სიმი, მე-11 ლადი და მეორე და პირველი სიმი მე-10 ლადი. მაგრამ აი ამ მოძრაობას ვაკეთებ აკორდის ჟღერადობაში. ანუ მთლიანობაში გამოიყურება ესე. და შემდეგ უკვე იწყება უშუალოდ სიმღერის ნაწილი. გვაქვს სოლი მინორი. დავსაბარის კიდევცა დო მინორი, ანუ ჟე, მი და ცე მი. აქ მერე იგივე ბრუნავს. დავსაბარის კიდევცა უცირონ ლურჯი ხალასი სოლედის ერთი აი აქ ეს აკორდი, რომელიც გითხარით, დე დიეზი, 7. ისევ ჟემი და აი ეს მოძრაობა დეში. მერე ვიმოვებთ იგივეს. ნაიარევი წარსული დანგრევინარი ხალასი აქ უკვე გვეცვლება აკორდი ფა. ჯარასავით შემოგჩენია და დიეზი აქ, ა დიეზი და დე7. აქ მოდის უკვე მაჟორდება მის სამღერში ჟე და ვიღებთ ჟე7. ზისდავარდების ცემი მხარეა. აქ გვაქვს ესეთი მოძრაობა ძალიან დამახასიათებელი ამ სიმღერისთვის და ამას გვერდს ვერ აუღით, ნახეთ. ეს ნოტები არის, განცალკევებით თვითონ გაჩვენებთ. შემდეგ მოდის F-ი. სიცოცხლეც არ მინდა ისევ დიეზი და აქ ისევ ჟე7. სად არის ცემი და დიმი. სხვაგანახები ჟემი გვარაზი და აქაც ჩამოსვლა გვაქვს ძალიან მახასიათებელი. შემდეგ A7 სად არის ჭაღარა D7 თაწმინდა ჟემი იგივე მოძრაობით, ანუ D7 ჟემი და ისევ და ამის შემდეგ უკვე შედის ისევ მეორე კუპლეტი და შემდეგ ვითარდება სიმღერა ჩვეულებრივად და მერე არის ისევ მისამღერი. ანუ აქ აკორდული ცვლილებები უკვე აღარ გვაქვს სიმღერაში, გვაქვს იგივე თანამიმდევრობა, იგივე აკორდები, მხოლოდ და მხოლოდ ის ლამაზი სიტყვები, რომლებიც ვთქვათ მეორე კუპლეტში მოსდევს ამ სიმღერას და მისამღერში გვაქვს იგივე სიტყვები, ანუ ეს ყველა ვიცით, ანუ გვაქვს ამ სიმღერაშიც კუპლეტი, მისამღერი, კუპლეტი, მისამღერი. ნუ თავისთავად ის ინტრო, რომელიც გაჩვენეთ თავიდან, რომელთაც იწყება სიმღერა, შემდეგ შემოდის ანუ კუპლეტი
ის სამღერი მე ისევ ეს ინტროს ნაწილი შუაში მეორდება, შემდეგ მე კუპლეტი და მის სამღერი და როგორც ხაზი გავუსვი, აქ ტექსტში სხვაობა გვაქვს კუპლეტის პირველ ნაწილსა და მეორე ნაწილს შორის. და თვითონ მის სამღერი თბილისო ეს ყველასთვის ცნობილია არის იგივე. ასე რომ მე მგონი ძალიან ლამაზი სიმღერა ვისწავლეთ დღეს და ისურვებ წარმატებას, აბა თქვენიცით.